ფიფინგის ჩატარებას არ ვაპირებდი, მაც დღესასწაულია, მაგრამ როგორც ჩანს, ხელისუფლების წარმომადგენლები არის სვენებენ, მათთვის არ არჩსებს არაფერი წმინდა, არც ადამიანურობა და არც ქრისტიანობა, საერთოდ ზოგადად მათი დამოკიდებულება ერთადერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის მაცხურებაში, ეს არის სკამი და ამ სკამებს არიან ჩაბაღაუჭებულები. კონკრეტულად მინდა გითხრათ დღეს ასპინძის მუნიციპალიტეტზე ასპინძის მუნიციპალიტეტში სოფლებში ა მერის წარმომადგენლები დადიან და აშინებენ ადამიანებს, რომლებიც არიან დასაქმებულები სოციალურ და უცხელების დასაქმების პროგრამაში, 300 ლარიან ხელფასებით როყვავს დასაქმებულების, დასაქმებაც არ ყია. რეალურად სოციალური დახმარება არის ეს. ემუქრებიან რომ დაკარგავენ ამ სამსახურს თუ თვითონ ან მათი ოჯახის წევრები ქართულ ოცნებას არ მისცემენ ხმას. მიუმართავ როსტომ а на граквелидзес, а умолис днес არის асპინძის мэри, м да ბევრი წელს გამელობა შეურათეს 6 წლიდან 17 წლამდე იგი საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ ძალიან კარგად იცის მან საარჩევნო კოდექსი ტრენერიც კი იყო საარჩეო რეფორმებთან დაკავშირებით ტრენინგებსაც ატარებდა და მას მივმართავ. ხვალ დავტოვებ განცხადებას არისპინძის მუნიციპალიტეტში, მოვითხოვ შეხ webdriver-ს. მისი წარმომადგენლები სოფლებში აცხადებენ, რომ მისი დავალებით უშუალოდ მისი დავალებით მოქმედებენ. მთა უთხრა ბატონ როსტომს, რომ ეს არის ის ხალხი, ეს ხალხი პირველი მისცემს მის ძინააღმდეგ ჩვენებას, რაც საქმე საქმეზე მიდგება. და თუმას სურს გააღძლოს თავისი პოლიტიკური კარიერა ახალგაზრდა კაცია. მ ახკვეთოს ეს მავნებლობა, რაც ხდება მის მუნიციპალიტეტში. პასუხისგებლობას უბრალოდ ვერ გაიქცევა. ეს ხალხი მას ადებს ხელს. დღეს ამბობენ პირდაპირ, რომ მისი დავალებით მოქმედებენ. და ასევე მინდა მივმართო ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარის ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ეს არის ის საოცნებო გაბრწყინებული საქართველოს 2012 წლის შემდეგ დააგვპირდით და აი მას გვთავაზობთ. ეს არის ის გაფრჩინებული საოცნებო საਖართლო, სადაც საშო, ანუ საშოლო სკოლი ისავძი, ბაღი, საბავშვო ბაღის დამლაგებელს, რომელსაც 300 ლარი აქვს ხელფასი, ემუხრებიან ამ სამსახურის წარმომედ. ეს არის ის გაფრჩინებული საਖართლო. კითხვის და პასუხი არ მინდა.